გავეცანით ფუტკრის საშიშ დაავადებას, რომელიც მსოფლიოს პრობლემატურ საკითხს წარმოადგენს. ეს არის ტკიპებით გამოწვეული დაავადება, რომლის სახელწოდება არის ტკიპა ვარუა. ვარუატოზი მთელს მსოფლიოშია დღეისათვის წარმოდგენილი. ჩვენთან უკვე 76 წლიდან იქნა რეგისტრირებული ეს დაავადება და არ შეიძლება რომ არ აღნიშნო ის დიდი დახმარება, რაც სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გაგვიწია ჩვენ მეცნიერებას ამ დაავადების საწინააღმდეგო ღონისძიების და ეპიზოდური გავრცელების თვალსაზრისით. დიდი მუშაობა ჩაატარა, არ დაიშურა არავითარი თანხები და 6-7 ბრძანება გამოსცა, რომელიც მიმართული იყო მხოლოდ ამ დაავადებისაგან თავის დაღწევისაგან, ან ყურადღების მაქსიმალური გამოჩენისათვის. და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მოთხოვნებს აკმაყოფილებდა, თუ იყო ტრანსპორტის მომარაგება, თუ იყო ადგილზე ვეტერინარული ქსელის, ზოოლოგების, ბიოლოგების უცხდახმარება, ესაც ეწეოდით ამ სამუშაოებს. და ვარუატოზი როგორც გავრცელდა, ბრძოლა წარმოებდა წარმოებაში დაავადებების საწინააღმდეგოდ არსებული პრეპარატებით, ან ბრძოლის საშუალებებით. აი ჩვენ საქართველო ვიყავით პირველი, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის ტერიტორიაზე გავრცელდა, რომ ჩვენ შევქმენით წარმოება საამქრო ფენოტიაზინის თერმიული ტაბლეტებისა. რაც ნიშნავს თერმიული ტაბლეტები? თერმიულ ტაბლეტებში იყო შეტანილი ფენოტიაზინთან ერთად ბერთოლე, რომელიც ცეცხლის გამჩენია, მაგრამ იგი უნდა ყოფილიყო მხცოლავი აირის გამომყოფი. აალებადი კი არ უნდა ყოფილიყო, არამედ ბოლის სახით, ტაბლეტის სახით იყო და შექონდა ფუტკრის კაში საფრენიდან ცოტა ღრმად 15 სანტიმეტრს, რომ ფუტკარი როდესაც ვერ გუობს, არასასურ მისთვის არასასურ ჰაერს თავისი ფრთებით უკან დევნის საფრენიდან. ამიტომ ცოტა ღრმად უნდა შეიტანო, რომ იმან მოახერხოს გავრცელება და სკაში, რომ ჩაისუნთქოს ამ ტკიპმა, გამიგეთ? და ამის შედეგად ტკიპები იხოცებოდნენ. როდესაც ვარუატოზი გამოჩნდა, ეს ფენოტიაზინის ტაბლეტები გამოვიყენეთ და ეთერსულფონატის ტაბლეტების დავამზადეთ. და მართალია, ერთსაც მეორესაც გააჩნდა უარყოფითი გვერდითი მოვლენები, მაგრამ იმ დროისათვის ფუტკრის ხსნისათვის პატარა ეკონომიკურ ზარალს გაუძელით რა, რომ მაგალითად გადაგვერჩინა ეს ფუტკარი, იმიტომ რომ მართლა აღმოაჩნდა ნაკლოვანი მხარე, მაგრამ მე არ უკარგავ იმ ღირსებას, იმ პერიოდში იმ წამლებმა გააკეთეს ვარუატოზის საწინააღმდეგოდ საჭიროა ჩავატაროთ ბრძოლა. ჩვენ სულ ფიქრობთ, რომ რა გამოვიყენოთ, როგორი პრეპარატი, რომ მე ფუტკრეზე პირველ რიგში არ იმოქმედოს სულად, მერე თაფში არ გადავიდეს. მერე ტკიპების მაქსიმალური ცვენა იყოს იაფი პრეპარატი და უფრო ხელმისაწვდომი და შრომის უნარიანობა დიდი არ იყოს. ამასობაში ჩვენ ამდენი წლების მანძილზე 76 წლიდან ბრძოლობთ ამ დაავადებაზე, მოვითვალოთ, კარგა 40 წელზე მეტია და ნაკლები არა, და ჩვენ გამოვცადეთ ყველანაირი საშუალებები, გამოვცადეთ ქიმიური საშუალებები. ჩვენი მიზანი არის, რომ ყოფილიყო ისეთი პრეპარატის დანერგვა წარმოებაში, როცა ეფექტური აღმოჩნდებოდა, რომ მაგალითად ნაკლებად ქიმიური საშიშროება შეექმნა, ტოქსიკოზი, ან არ გადასულიყო თაფში. ჩვენ გამოცადეთ, ძალიან ბევრი არის თუნდაც ჩვენი აქაური მაცხოვრებელი, რომ აი იტყვის, რომ გამოვიყენოთ მაგალითად თამბაქო, გამოვიყენოთ მაგალითად პიტნა ან რაღაცა სურნელოვანი, რომელიც ჩვენ გვესწი ამოვნება, მაგრამ იმას სპორტ. საერთოდ ყველაფერი მცენარეული ალკალოიდებს შეიცავენ. ალკალოიდებს სწრაფი აორთქელების უნარი აქვს. ეს ემწუჩი კი მოქმედებს, მაგრამ ხვალ ზეგ უკვე კარგავს თავის თვისებას. და მაგაზე რომ გადაიტანო შენ აქცენტი და მართლაც გვინდა რომ გადავიტანოთ, რომ მცენარეული იყოს რაჯობია მცენარეს, ხო? ქიმი არ გამოვიყენოთ, ოღონდ ჩავდო და არ ფუტკარს ავნოს და ის მოკლას. ჯერ ამის მოძებნა როგორ რთულია, რომ შენ ისეთი მცენარის თამხმარი იქნება თუ რაღაცა შეძლო გამოიყენო. ეხლა კაკლის ფოთოლი ხო იცით, რომ მავნე არის ჩილისათვის, არა? კაკლის ფოთლებს აწყობენ ძირზე, ცარიელ სპასში, შემდგომისათვის გამოსაყენებელ ფიჭებს ჩაალაგებენ, ჭიდოდ კი არ ესმან ჩილისო ჰაერმა იაროს დაშორები და კაკლის სუნი ამოდის ამათ შორის და ჩილი ვერ ვითარდება.
თებერვალს ვერ გადააცილებ. აი, ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, თებერვლამდე შეგენახება. მე უკვე თებერვალში ის სულიად კარგავს სულს, გაიგეთ, თუ საიდანმე პეპელა შეფრინდა და კვერცხიდადო, მე უკვე ის გააფრთხებს იმას. მაგრამ მაგასაც გეტყვით, რა ჩჩილი როგორ დავიცა, სულ მარტივი. აი, თურმე ყველაფერი მარტივი გიდებს წინ და შექმნიაში ბოდიალობ, სადღაც წერებზე ეძებ, რომ იმას მავნებელი გამოუჩინო. საერთოდ არ არის საჭირო. გამოიყენეთ ერთი ოთახი, რომელსაც მოპირდებ ხარებზე ფანჯარა ექნება. ორი მოპირდაპირე ფანჯარა გააკეთეთ. ფანჯარაზე გავუკეთეთ სეტკა, ჩეულებრივ. რომ აქედან შესული ფუტკარი, ოთახ შესული, გარეთ ვერ გავიდეს და გარდა შესული არ შემოვიდეს. დღე და ღამე 24 საათი მთელი წლის განმავლობაში ორივე ფანჯარა ღია მაქვს. სულ ჰაერის დინება, გაიგე? ჰაერი შემოდის, ჰაერი შემოდის და არის ორპირიქარი. ორპირიქარი მარტო ჩვენ კი არ აქვს ჩჩილსაც ასწრის. თურმე ორპირიქარში ჩჩილი ვერ ადებს. მატლიც ავადდება და შეჩერდება. არც ცეცხლი არ გაგიჩნდება ჩჩილი. აი, ვარვატოზის დროს გამოყენებული იყო რა მეთოდები? ქიმიური მეთოდი ეს არის ყველაზე გავრცელებული მთელ მსოფლიოში. ხო ჩვენთან არ არის ეს დაავადება რა, ყველგან არის. ყველგან ცდილობენ, რომ ზუსტად ისეთი გამოიყენონ, რომ ტოქსიურობა არ გამოიწვიოს, თაფლი არ დააბინძურს.